შენ ჯვარს იწერდი იმ ღამეს მერი. მერი იმ ღამეს მაგ თვალთა კვდომა სანდომიან ცის ელვა და ფერი მწუხარე იყო ვით შემოდგომა. აფეთქებული და მოცახცახე იწოდა ნათელ ალთა კრებული, მაგრამ სანთელზე უფრო ეგ სახე იყო იდუმალ გაფითრებული. იწოდა ტაძრის გუმბათი კალთა, ვარდთა დიოდა ნელი სურნელი, მაგრამ ლოდინით დაღალულ ქალთა სხვა არის ლოცვა განუკურნელი. მესმოდა შენი უგუნო ფიცი. მერი ძვირფასო, დღესაც არ მჯერა. ვიცი წამება, მაგრამ არ ვიცი ეს გლოვა იყო თუ ჯვარისწერა. ლოდებთან ვიღაც მწარედ გოდებდა და ბეჭდების თვლებს ქარში კარგავდა, იყო ოპლობა და შეცოდება დღესასწაულს კის დღე არ ჰგავდა. ტაძრიდან გასულს ნაბიჯი ჩქარი სად მატარებდა, ხედვა მიმძიმდა ქუჩაში მძაფრი დაქროდა ქარი და განუწყვეტლად წვიმდა და წვიმდა. ნაბადი ტანზე შემოვიხვიე, თავი მივანდე ფიქრ შეუწყვეტელს, ო შენი სახლი. მე სახლთან იქვე ღონე მიხთილი მივაწექ კედელს. ასე მწუხარე ვიდექი დიდხანს და ჩემს წინ შავი სწორი ვერ ხვები. აშრიალებდნენ ფოთლებს ბნელ ხმიანს, როგორც გაფრენილ არწივის ფრთები. და შრიალებდა ტოტი ვერხვისა, რაზე ვინ იცის მერი, ბედი რომელიც მე არ მეღირსა, ქარს მიჰყვებოდა როგორც ნამქერი. სთქვი, უეცარი გასხივოსნება, რად ჩაქრა ასე? ვის ვევედრები? რად აშრიალდა ჩემი ოცნება, როგორც გაფრენილ არწივის ფრთები? ან ცას ღიმილით რად გავცქეროდი, ან რად ვიჭერდი შუქს მოკამკამეს, ან მესაფლავეს რისთვის ვმღეროდი, ან ვინ ისმენდა ჩემს მე და ღამეს? ქარი და წვიმის წვეთები ხშირი წყდებოდნენ, όπως მწყდებოდა გული. და მე ავტირდი ვით მეფე ლირი. ლირი ყველასგან მიტოვებული..